მოგესალმებით ეთერშია დასუტევის საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ სიახლეებს მარია მელიევა გაგაცნობთ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე თინა ბოკუჩავა აცხადებს, რომ ქართული ოცნების მმართველობის პირობებში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობის აზრს ვერ ხედავს. როგორც ბოკუჩავამ ჟურნალისტებს განუცხადა, უნდა შეიცვალოს სისტემა და ის თამაშის წესები, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა განსაზღვრა. ჩვენი პოზიცია აღნიშნულთან დაკავშირებით ძალიან მკაფიოა. ყოველგვარ აზრს მოკლებულია ნებისმიერი არჩევნები და მასში მონაწილეობა. თუ ყოველთვის იმარჯვებს ის, ვინც ითვლის. ასეთი მანკიერი სისტემა შექმნა ივანიშვილმა. მიგვაჩნია, რომ სანამ არ შეიცვლება თავად ეს სისტემა და ის თამაშის წესები, რომელიც განსაზღვრა ივანიშვილმა, სადაც ყოველთვის იმარჯვებს ის, ვინც ითვლის კალანდარიშვილების თუ ნებისმიერი სხვა მარიონეტის გამოყენებით, ასეთ არჩევნებში მონაწილეობას უბრალოდ აზრი არ აქვს. უნდა შევცვალოთ თამაშის წესები, უნდა შევცვალოთ მოცემულობა იმგვარად, რომ ქვეყანაში შესაძლებელი იყოს თავისუფალი, სამართლიანი საპარლამენტო არჩევნების ჩატარება. შემდეგ ყველა დემოკრატიული ძალა მიიღებს მონაწილეობას არჩევნებში და ქვეყანას დავაბრუნებთ დემოკრატიული პოლიტიკური განვითარების გზაზე, განაცხადა ბოკუჩავა. ვის ინტერესია, რომ საქართველოს მარტო დარჩეს მოკავშირეების გარეშე, ვის უნდა რომ ჩვენი ქვეყანა დაუცველი იყოს. პასუხი ყველამ ვიცით, საქართველოს მარტო მათ სურთ, ვისაც მისი განადგურება უნდა. ამის შესახებ სტრატეგია აღმაშენებლის გენერალურმა მდივანმა პაატა მანჯგალაძემ განაცხადა. როგორც მანჯგალაძე აღნიშნავს, 100 წლის შემდეგ საქართველოში იგივე პროპაგანდა მიმდინარეობს. თუ ყურადღებით დავაკვირდებით ქოც პროპაგანდას დავინახავთ მათ მთავარ გზავნილს ღირსებით პუტინისკენ. ამერიკა, ევროკავშირი, ბალტიის ქვეყნები, ბრიტანეთი, საფრანგეთი, გერმანია, პოლონეთი და უკრაინა მტერია. დღესაც 100 წლის შემდეგ იგივე პროპაგანდა, იგივე მიზნებით დაფარონ ღალატი. მაშინაც ამტკიცებდნენ, რომ დასავლეთი მტერია. მაშინაც აცხადებდნენ, რომ ბრიტანელები, ფრანგები და ყველა ვინ საქართველოს დამოუკიდებლობა აღიარა ჩვენი მტრები იყვნენ. მაშინაც ყავდა ხელისუფლება, რომელიც ქვეყნის ოკუპანტს ემსახურებოდა. მათთვის, ვინც საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს არ აღიარებს, მტერი არ არის. მტრები მხოლოდ ისინი არიან, ვინც ჩვენს ერთობასა და თავისუფლებას იცავს, აცხადებს მანჯგალაძე. ჩემი ძალისხმევა მიმართულია იმისკენ, რომ ბიძინა ივანიშვილი აღმოჩნდეს მაგნიტსკის სიაში. ამის შესახებ ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა ხატია დეკანოიძემ პალიტრანიუსის გადაცემაში პოლიტიკური სივრცე განაცხადა. დეკანოიძის თქმით, ამ ეტაპზე ოპოზიციას სამი საყრდენი აქვს. ეს არის საერთაშორისო მხარდაჭერა, პროტესტი და რეჟიმის აბსურდულობა. ჩემი იდეა და ჩემი ძალისხმევის დიდი ნაწილი მიმართულია იმისკენ, რომ ბიძინა ივანიშვილი აღმოჩნდეს მაგნიტსკის სიაში. ახლა ჩვენ სამი ძირითადი საყრდენი გვაქვს: საერთაშორისო მხარდაჭერა, პროტესტი, რომელიც კიდევ უფრო უნდა გაძლიერდეს და ეს არის რეჟიმის აბსურდულობა, განაცხადა დეკანოიძემ. ნარკოპოლიტიკის გამკაცრების ფარგლებში სისხლის სამართლის კანონმდებლობას რამდენიმე ახალი მუხლი ემატება. ქართული ოცნების კანონ პროექტით ნარკოტიკული დანაშაულების შემადგენლობა იმიჯნება და პასუხისმგებლობის ზომები მკაცრდება. იზრდება თავისუფლების აღკვეთის ვადები, სასჯელის ზომები მკაცრდება როგორც ფსიქოტროპული ნივთიერების, მისი ანალოგის ან ძლიერ მოქმედი ნივთიერების, მცენარე კანაფის ან მარიხუანის, სხვა ნარკოტიკული საშუალების, მისი ანალოგის, პრეკურსორის ან ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერების უკანონო დამზადების წარმოების, გადაზიდვისა ან გადაგზავნისთვის, ასევე გასაღებისთვის. მკაცრდება პასუხისმგებლობა ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერების უკანონო შეძენის, შენახვის, დამზადების, წარმოების, გადაზიდვისა და გადაგზავნისთვის. გამიჭირდება გიპასუხოთ ოპოზიციის ნაცვლად თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებენ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისთვის, მაგრამ მათი შიშებიც მესმის. არანაირი სურვილი არ აქვთ, რომ წაგებულ ბრძოლაში შემოვიდნენ. ამის შესახებ დედაქალაქის მერმა კახაკალაძემ ჟურნალისტებთან თვითმმართველობის არჩევნებში ოპოზიციის მონაწილეობაზე საუბრისას განაცხადა. მისი თქმით, ქართულ ოცნებას არჩევნებისთვის მზადება დაწყებული აქვს. ჩვენ დაწყებული გვაქვს მზადება არჩევნებისთვის შეხვედრების, სიახლეების შემოტანა. ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ არასდროს გაგვიწყვეტია ურთიერთობა საზოგადოებასთან, განაცხადა კალაძემ. მისი განცხადებით ოპოზიცია რეალურად არ არსებობს და ის ანგრეულ გაფარჩაკებულია. როგორც კალაძემ აღნიშნა, მათთვის არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, მიიღებს თუ არა თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობას ოპოზიცია. ევროპაში საქართველოს მეგობრებთან მნიშვნელოვანი შეხვედრები გქონდა. ისინი ნათლად ხედავენ რეჟიმის ძალადობრივ სახეს და მტკიცე ნაბიჯებისთვის მზად არიან. სანქციები მხოლოდ დასაწყისია, მოძალადე რეჟიმის სრული იზოლაცია უნდა მოხდეს. ამის შესახებ სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერმა გიორგი ვაშაძემ განაცხადა. როგორც ვაშაძე აღნიშნავს, საერთაშორისო ზეწოლა და შიდა წინააღმდეგობა გჭირდება, ეს ორი კი ერთად მუშაობს. სანქციები მხოლოდ დასაწყისია, მოძალადე რეჟიმის სრული იზოლაცია უნდა მოხდეს. ევროპაში საქართველოს მეგობრებთან ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები გქონდა. ისინი ნათლად ხედავენ რეჟიმის ძალადობრივ სახეს და ნაბიჯებისთვის მზად არიან. პარტნიორებთან კომუნიკაცია მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანას ბევრი მეგობარი ჰყავდეს. ჩვენ გვჭირდება საერთაშორისო ზეწოლა და შიდა წინააღმდეგობა, ეს ორი ერთად მუშაობს. ჩვენი ამოცანაა, რომ ყველა ვინც ხალხზე იძალა და სრულ იზოლაციაში მოიქცეს, ფინანსურად, პოლიტიკურად და სამართლებრივად. საქართველოს მომავალი ვერ იქნება მოძალადე რეჟიმის მძევალი, აცხადებს გიორგი ვაშაძე.
წლებია ჯიმ რიში და ჯინ შახენი ანტიქართულად არიან განწყობილი. რატომ? Deep State-ის წარმომადგენლები არიან ამერიკაში. ასე ეხმაურება ამერიკის შეერთებული შტატების სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში მეგობარი აქტის წარდგენას დეპუტატი გურამ მაჭარაშვილი. მაჭარაშვილი იმასაც ამბობს, რომ ეს ხალხი დონალდ ტრამპს 70 მილიონ ამერიკელს და მათ მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას ეწინააღმდეგება, რომელმაც ტრამპი და მისი პოლიტიკა აირჩია. რა გასაკვირია, რომ ეს ხალხი საქართველოს წინააღმდეგ იყოს განწყობილი, მით უმეტეს ბოლო 3 წელია ისინი ხმალ ამოღებით იბრძვიან, რომ საქართველოში მეორე ფრონტი გაიხსნას. ამბობენ, რომ ნაცმოძრაობა ის ხელისუფლება იქნება, ვინც მეორე ფრონტს დაიწყებს. მათ უსამართლო განცხადებებზე აღარ ვსაუბრობთ. სამწუხაროდ მათ დამოკიდებულებაში გასაკვირი არაფერია, მაგრამ ეს ხალხი რიშიც და შახინიც თავად ტრამპისა და ამერიკელი ხალხის უმეტესობის წინააღმდეგი არიან. გასაკვირი არ არის, რომ ისინი საქართველოს წინააღმდეგ იყვნენ, განაცხადა მაჭარაშვილმა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით ცენტრალური კრიმინალური პოლიციის თბილისის სამეგრელოზე მოსვანეთის აჭარის ქვემო ქართლისა და იმერეთის პოლიციის დეპარტამენტების თანამშრომლებმა ბოლო პერიოდში ჩატარებული ოპერატიული ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ნარკოდანაშაულის ბრალდებით 23 პირი დააკავეს, მათ შორის 14 ნარკორეალიზატორია. უწყების ინფორმაციით დაკავებულებს შორის არიან როგორც საქართველოს, ასევე აზერბაიჯანის, საფრანგეთის, მოლდოვის, რუსეთისა და ირანის მოქალაქეები. სამართალდამცველებმა ნარკოდანაშაულის ბრალდებით დაკავებული პირების პირადი საცხოვრებელი სახლებისა და ავტომობილების ჩხრეკისას, ასევე მათ მიერ მითითებული ლოკაციებიდან სხვადასხვა სახის განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებები, მათ შორის ჰეროინი, კოკაინი, მეტადონი და მარიხუანა ამოიღეს. ქვეყანაში მოსახლეობის მდგომარეობის შესახებ დაზუსტებული და ხარისხიანი მონაცემების გასაუმჯობესებლად და მათზე ხელმისაწვდომობისა და საჭიროებების შეფასების მიზნით 11 მარტს გაეროს მოსახლეობის ფონდის ორგანიზებით სამუშაო შეხვედრა გაიმართა. ამის შესახებ ინფორმაციას გაეროს მოსახლეობის ფონდი ავრცელებს. მათივე ცნობით შეხვედრის მონაწილეებს სიტყვით მიმართეს ფონდის საქართველოს ოფისის ხელმძღვანელმა მარიამ ბანძელაძემ, გაეროს ევროპის ეკონომიკური კომისიის მოსახლეობის განყოფილების უფროსმა ლიზა უორტმა და საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ჯანდაცვის პოლიტიკის სამმართველოს უფროსმა ქეთემან გოგინაშვილმა. როგორც გავრცელებულ ინფორმაციაშია ნათქვამი, საქართველოში თითქმის ყოველი მე-6 მოქალაქე 65 წელზე მეტი ასაკისაა. მეტეხის ხიდიდან მტკვარში მანქანა გადავარდა. როგორც ინტერპრეს-ნიუს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურში განუცხადეს, ავტომობილში მხოლოდ ერთი პირი მძღოლი იმყოფებოდა, რომელიც მაშველებმა უვნებლად ამოიყვანეს. მოგვიანებით სოციალურ ქსელში გავრცელდა კადრები თუ როგორ ამოიყვანეს მაშველებმა მეტეხის ხიდიდან მტკვარში გადავარდნილი მანქანიდან ერთი პირი. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. ბოსნია და ჰერცეგოვინას პროკურატურამ პოლიციას მილორად დოდიკის გარდა სერბთა რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრის, სერბთა რესპუბლიკის პარლამენტის სპიკერის დაკავება უბრძანა. პროკურატურამ სერბთა რესპუბლიკის ლიდერისა და მისი თანაშემწეების დაკავების ორდერი კონსტიტუციურ წესრიგზე თავდასხმის საქმეზე სასამართლოში გამოძახების უგულებელყოფის გამო გამოსცა. მანამდე ბოსნია და ჰერცეგოვინა სახელმწიფო სასამართლომ სერბთა რესპუბლიკის ლიდერს მილორად დოდიკს საერთაშორისო სამშვიდობო წარმომადგენლის ბრძანებების დაუმორჩილებლობის გამო 1 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა და 6 წლით პოლიტიკური თანამდებობების დაკავება აუკრძალა. უკრაინელებმა რუსების მიერ გაშვებული 98 დრონი ჩამოაგდეს. ამის შესახებ ინფორმაციას უკრაინული მედია ქვეყნის საჰაერო ძალებზე დაყრდნობით ავრცელებს. მათი ცნობით, სულ რუსულმა ძალებმა უკრაინის მიმართულებით ისკანდერ M ტიპის 3 ბალისტიკური რაკეტა და 123 დრონი გაუშვეს, რომელთაგან 98 უკრაინის თავდაცვის ძალებმა ჩამოაგდეს, ხოლო 20 დრონი უკრაინის ტერიტორიაზე გაუჩინარდა. მტრის თავდასხმის შედეგად ოდესის, დნეპროპეტროვსკის, ხარკოვის, სუმისა და კიევის ოლქები დაზარალდა, აცხადებენ უკრაინის საჰაერო ძალებში. ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნული დაზვერვის დირექტორი უკრაინისთვის სადაზვერვო ინფორმაციის მიწოდების განახლებას ადასტურებს. აშშ-ის პრეზიდენტის ხელმძღვანელობის დამსახურებით უკრაინაში სისხლიანი ომის დასრულებას ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯით მივუახლოვდით. პრეზიდენტის ბრძანების თანახმად უკრაინასთან დაზვერვის გაზიარების პაუზა დასრულდა. წერს აშშ-ის ეროვნული დაზვერვის დირექტორი ტულსი გაბარდი X-ზე. ამასთან პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა რადოსლავ სიკორსკიმ განაცხადა, რომ პოლონეთში მდებარე იოსანკას ლოჯისტიკური ცენტრიდან უკრაინისთვის სამხედრო დახმარების მიწოდება წინა დონეს დაუბრუნდა. ცნობისთვის ამერიკის შეერთებულ შტატებსა და უკრაინის წარმომადგენლებს შორის საუდის არაბეთში გამართული მოლაპარაკებების შემდეგ ცნობილი გახდა, რომ უკრაინა მზად არის 30 დღიან ცეცხლის შეწყვეტას დათანხმდეს თუ რუსეთიც იმავე ნაბიჯს გადადგამს. მოლაპარაკებების შედეგად აშშ-მ თანხმობა განაცხადა უკრაინისთვის სამხედრო დახმარებისა და სადაზვერვო მონაცემების მიწოდება განიახლებინა. ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები მომავალ შეხვედრამდე.